ხო. დასახელებულია ექიმები, მაგრამ. ხო, მაგრამ რამდენი? ბიჭო, განხილვაში ახლა დადევი და იჯახეთ განხილვა და სადაა განხილული? ან ერთი არის? ესენი დღითი დღე ჩადიან დანაშაულს. მომისმინე დედა, გარდავა, უნდა დევიჭირო. და ეზუგბა. და ეზუგბა, ეს ორი ადამიანი აუცილებლად და მე მგონია ესენი ექიმები არიან, დიახ, გალდავა პირველ რიგში და ეძურბა მარინა არის აფხაზი. ჩემი შვილი, რომელმაც აწამა სასიკვდილოს და ახლა თუ წამობს, მისი ბრალია ესე, იმიტომ რომ მაგას პროფესორმა, რა გვარია ის კაცი, შიოშვილმა, თამაზ შიოშვილმა მიწერა წერილი, იწვა ჩემი შვილი იქა 8-ში თუ 6 ახლა.